გამარჯობათ, ამ ვიდეოში წარმოგიდგენთ ვებგვერდს ccm.net. ვებგვერდზე არის წარმოდგენილი სხვადასხვა პროგრამები, აქ გვაქვს ხელაკი დაუნლოად. რის შედეგადაც გადავალთ გვერდზე, სადაც ავირჩევთ ჩვენს სასურველ ოპერაციულ სისტემას, აქ არის Windows-ი, Mac-ი, Linux-ი, iPhone-ი, iPad-ი, Android-ი, Windows Phone-ი და BlackBerry-ს სხვადასხვა სიახლეები. ასევე შეგიძლიათ ერთდროულად ყველა ოპერაციული სისტემების სიახლეები არიჩიოთ, აქ არის მონიშნული all და აქ არის ასევე კატეგორიები, სადაც აირჩევთ სასურველ კატეგორიას. მოდი ამ შემთხვევაში მე ავირჩევ Windows და ავირჩევ ასევე კატეგორიას, მოდი იყოს ვიდეო და გადავალთ გვერდზე, სადაც არის ამ კატეგორიის ყველა სიახლე, ანუ ამ შემთხვევაში ვიდეოსთან სამუშაო პროგრამები. კარგი, ავირჩიოთ ეს პროგრამა VLC Media Player-ი, დავკლიკავთ მის სახელზე, ან ვაჭერთ ხილაკს download, რის შედეგადაც გადავალთ მის სრულიად ნახვაში, სადაც ვნახავთ მის screenshots, ანუ როგორ გამოიყურება პროგრამის შიგ თავისი და ასევე აქ არის download ხილაკი, ასევე აქ არის მისი ზომა, თუ რა ზომას შეადგენს ეს პროგრამა. და ავირჩევთ ასევე ენებს, ნუ მას თავიდანვე მოჰყვება ენების პაკეტი და აქ არის ოპერაციული სისტემები Windows XP, Windows Vista, Windows 2000, Windows 7 და Windows 8. კარგი, ვაჭერთ ხილაკს download და მოხდება უკვე მისი გადმოწერა. მოკლედ თვითონ დასრულებულია. დიდი მადლობა ყურადღებისათვის, გამოიწერეთ არხი და დაელოდეთ ახალ ვიდეოებს.